ჩემი ასე ძალიან კაი ტურნირი იყო და ძალიან დიდი გამოცდილება მიიღე თაქედან და მე ტოქეებიც ძლიერები იყვნენ და ძალიან მიხარია რომ ეს ტურნირი მოვიგეთ და მე ტოქეებიდან იყო ორი ქართული გუნდი და ერთი იბერი დავამართეთ ნახევარფინალში და ეგეც ძალიან გაგვიხარა ძალიან გამიხარა და რა შეეხება ჩემ თამაშზე ეგეც ძალიან გამიხარდა რომ კარგად ვითამაშე და საუკეთესო მოთამაშე ავიღე ამ ტურნირის და კიდევ ვესწრები ხოლმე ეგრე ვითამაშე და აქედან ძალიან დიდი გამოცდილება მოვიღე. მე ამ შედეგს დიდად არ უყურებდი, იმიტომ რომ მე მინდოდა რომ გუნდს მოეგო და ამას ეგრე არ უყურებდი და რო ავიღე ეგეც ძალიან კარგია და გამიხარდა.